ნაადრევ ქორწინებაზე ამ გადაცემაშიც და ზოგადად ბევრჯერ გვისაუბრია, თუმცა დღევანდელი გადაცემა განაპირობა შემდეგმა ფაქტმა. 25 წლის ჰამიდ სადიკოვი გარდაბნის რაიონის სოფელ კალინინოში გეოგრაფიის მასწავლებლად მუშაობს. მის შესახებ საზოგადოებამ მას შემდეგ გაიგო, როდესაც ჰამიდს ყოფილი მოსწავლე 19 წლის გოგო თანასოფლელებმა მოიტაცეს. 9 ოქტომბერს მან Facebook-ის პირად გვერდზე მოტაცებულ გოგოს მხარდაჭერა გამოუცხადა. ის წერდა, რომ თემში ამ მავნე ჩვეულებას უხუცესები იწონებენ. სტატუსი გამოქვეყნებიდან რამდენიმე საათში გაქრა, ადგილობრივებმა ჰამიდს უხუცესებისთვის ბოდიში მოახდენეს. ვიდეო გადაუღეს, ინტერნეტში გაავრცელებს. ჩვენ ახლა თუ გვაქვს შესაძლებლობა ვნახავთ იმ კადრებს, როდესაც სოფლის ცენტრში დააყენეს ჰამიდი და უხუცესებმა მათ საქმის გარჩევა მოუწყეს, შეურაცხყოფა მიაყენეს და ბოდიში მოახდენეს. სავარაუდო იძულების ფაქტ ჩინაგან საქმეთა სამინისტრო იძიებს დანაშაულების დადგენის შემთხვევაში ისინი ჯარიმით, გამოსწერებელი სამუშაოთი ან ჩინა პატიმრობით დაისჯებიან, რაც შეეხება 19 წლის გოგოს მოტაცებას მცდელობას. ჩინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით დაკავებულია 2 პირი თავისუფლების უკანონო აღკვეთის ბრალდებით. დანაშაული 7-დან 10 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიებით დადგინდა, რომ ორმა თანამზრახულმა გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელ თაზაგენში ცოლად შერთვის მიზნით თავისუფლება უკანონოდ აღკვეთა ამავე სოფლის მკვიდრს 2000 წელს დაბადებულ გოგონას და ავტომანქანით მარნეულის მიმართულებით წაიყვანა. 25 წლის მასწავლებელს მხარდასაჭერად კი ახალგაზრდები გაერთიანდნენ სალამ, ეს არის მოძრაობა, რომელიც მხარდასაჭერად შეიქმნა და რამდენიმე აქტივისტმა სპეციალური ვიდეორგოლიც კი გაავრცელა სოციალურ ქსელში ჰამიდის დასაცავად. მოდით ვნახოთ ჩვენ ეს ვიდეორგოლი. Salam. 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 Biz geldik. Biz geldik. Biz geldik. Karşınızdayız. Cəmiyyətimizi, icmamızı narahat edən problemləri səsləndirmək üçün gəldik. Haqsızlıq, ədalətsizliyə qarşı mübarizə etmək üçün gəldik. Erkən evliliyə, qızların zorla qaçırılmasına etiraz etmək üçün gəldik. Müəllimlərimizə, həkimlərimizə, alimlərimizə, mühəndislərimizə sahib çıxmaq üçün gəldik. Mədəniyyətimizi və tariximizi qorumaq üçün gəldik. Həmid, sən tək deyilsən. Həmid, sən tək deyilsən. Sən tək deyilsən. Sən tək deyilsən. Müəllimimizə toxunma, varsa sözün mənə de. Müəllimə toxunma, varsa sözün mənə de. Müəllimə toxunma, sözün varsa mənə de. Varsa sözün mənə de. Sözün var mənə de. Mən Həmidəm. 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 Biz də Həmidik. ჩვენ ნახეთ ეს ვიდეო, რომელშიც გაერთიანდნენ ჰამიდის მხარდამჭერები. თავად თუ ელოდა ჰამიდი აი ამ მხარდაჭერას და თანადგომას საინტერესო. ალბათ მისთვის არ ყოფილა მოულოდნელი ესეთი მხარდაჭერა, მაგრამ სავარაუდოდ ამ მასშტაბის მხარდაჭერას არ ელოდა. ჩვენ მოვახერხეთ მასთან შეხვედრა და ჩაწერა. მოდით ვნახოთ, რას ფიქრობს იქ და რას იძახის ამ თემაზე. მე ჰამიდი ვარ, მადლობა მხარდაჭერისთვის. Hamidin basızındayım. რა თქმა უნდა, მე ძალადობა ვაპროტესტე და ამ პროცესს დღესაც ვარ. მიუხედავად ამ აჟიოტაჟისა და გავაგრძელებ იძულებით ქორწინების ნაადრევი ქორწინების წინააღმდეგ ჩემს ბრძოლას. ველოდობდი მხარდაჭერას, მაგრამ ასეთ მასშტაბურს არ ველოდობდი. გამიხარდა. სკოლაში როგორი სიტუაცია, მხარდაჭერა გააქვს მასწავლებლებს? დიახ, მხარდაჭერა მყავს. ბავშვები როგორ ხვდები? ბავშვებიც უფრო მონოლოგად სწავლობენ რაღაც იმის მერე ხედავ რომ რაღაც ხლა სპონტანურია რაღაცები შეიცვალა ხედავ რომ უფრო მონოლოგად სწავლობენ მე სკოლაში ჩემს მოსწავლეს ვასწავლე გარდა საგნისა თავისუფალ აზროვნებას მათ უფლებებს და სრულუფლებო მოქალაქეობის განცდას რა თქმა უნდა ამდენი ასე ვთქვათ ამ აჟიოტაჟის მერე მოსალოდნელი რომ შეიცვალოს რეალობას
ჰამიდის მეგობრები კვლავ აგრძელებენ მის მხარდაჭერას. კვირას გაიმართა ველორბოლა, რომელიც სწორედ ამას ემსახურებოდა. სიმბოლურად რბოლა ჰამიდის სოფლიდან ყარაჯალადან დაიწყოთ. მოდით ვნახოთ ეს ვიდეო თუ როგორი იყო მხარდაჭერა, რომელიც მათ ჰამიდს გამოუცხადეს. მე არ მინდა ნაადრევი ქორწინება და არა ძალადობას. მე ჰამიდის მხარდამჭერი ვარ და არა ძალადობის. მე წინააღმდეგი ვარ ძალადობის და მხარს მუჭერ თავისუფლებას. ჩვენ ყველანი დღეს ჰამიდი ვართ. ჩვენ ჰამიდის ამბავმა მოგცა მაგისი мотиваცია და ძალა რომ გავერთიანდეთ, შევქმნათ ის პლატფორმა, ინიციატივა ახალგაზრდების, რომ ყველას კონდეს შესაძლებლობა, რომ გამოვიდეს ძირითადად უმცირესობას და არა მარტო, რომ გამოვიდნენ და გამოხატონ თავიანთი აზრი, გააჟღერონ ის საკითხები, რომელიც ავწუხებთ და ერთად ვიმსჯელოთ, ვიბრძოლოთ მაგ პრობლემების მოგვარებაში. ლოკალიზაცია შევარჩიეთ, ავირჩიეთ მხოლოდ იმის გამო, რომ გარდაბნელი არის თვითონ ჰამიდი. და ამით სრულ მხარდაჭერას ვუჭერთ, ვაცხადებთ ჰამიდს. ნაადრევი ქორწინება ჩვენ ყველა ვიცით, რომ ძალიან საზიანოა გვინდა სამედიცინო მხრიდან, გვინდაც ფსიქოლოგიურად და ასევე გონივრულად. რატო არ გვინდათ ნაადრევი ქორწინება? იმიტომ რომ ჩვენ აუცილებელია რომ გოგოს მივცეთ განათლება და მომავალისთვის პროფესია. ამიტომაც აუცილებელია რომ ვიბრძოლოთ ამ პრობლემასთან და ეს არის პრობლემა და არა ეთნიკური ადათ-წესი. თუ არ აქვს ადამიანის განათლება, მისთვის ცხოვრება დაამთავრებულია ჩემთვის. უბრალოდ ჩვენ იმის თქმა გვინდა, რომ საზოგადოებაში არსებობენ გოგონები, რომელსაც უნდათ განათლება და არის ბარიერები ჩვენ საზოგადოებაში, რომელიც ხელს უშლის ამ ახალგაზრდა გოგონებს, რომ ისწავლონ, გააგრძელონ ცხოვრება ისე, როგორც მათ უნდათ. სწორედ ამ პრინციპიდან გამომდინარე, სწორედ ამ ხედვიდან გამომდინარე, ჩვენ ვუჭერთ მხარს ჰამიდს და ვამბობთ, რომ არა ძალადობას. მე ჰამიდი ვარ. ჩვენ ვისწავლით და შეცვლის საქართველოს. ადრეული ქორწინება ჩვენს ქვეყანაში დღემდე რჩება აქტუალურ პრობლემად. 2 დღის წინ კახეთში 44 წლის მამაკაცი დააკავეს, რომელიც თავისი შვილის იძულების წესით გათხოვებას და ქორწინებას უკაცრავად ცდილობდა. 2002 წელს დაბადებულ არასრულწლოვან გოგონას ეხება საქმე. საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება. ჩვენ ამ თემაზე სტუმრებთან ერთად განვაგრძობთ საუბარს. ჩვენ შემოგვერდნენ ინიციატივა სალამის წევრები სემა სადიკი და ბენიამინ კასიმოვი. დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის და ალბათ იმ მხარდაჭერისთვის, რაც თქვენგან იგრძნო ჩვენი ამ გადაცემის გმირმა, ვის გამოც ჩვენ ეს გადაცემა გავაკეთეთ. მოდით მოკლედ გვითხარით, რა ხდებოდა მას მერე, რაც ეს განცხადებები გავრცელდა სოფელში და რატო იყო ასეთი მნიშვნელოვანი ეს მხარდაჭერა თქვენი მისთვის? მოგესალმებით. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, როცა საქმე ეხება მასწავლებლის ბულინგს, საქმე ეხება იძულებით ქორწინებას, საქმე ეხება ძალდატანობას. ამიტომ ჩვენ საზოგადოების წევრები დავდექით ჰამიდ სადიკოვის მხარეს. ჰამიდ სადიკოვი არის მასწავლებელი, მისაბაძი პიროვნება მათი მოსწავლებისადმი და მნიშვნელოვანი იყო, რა თქმა უნდა, და დავიწყეთ ჩვენ ეს თვითონ სადიკოვის кейსის ბევრი საქმის წამოწყების მაპროვოცირებელი გახდა. რამდენად იშვიათი არის ესეთი გაპროტესტება ნაადრევი ქორწინების მიმართ და რეალურად შემცირდა თუ არა ცოტათი მაინც ის რაც თქვათ ჩვენ რა შედეგებიც ჰქონდა, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ხშირად გვესმენდა რომ სწორედ ეს რეგიონი იყო ერთ-ერთი მოწინავე, როდესაც ხდებოდა ნაადრევი ქორწინება.
თუ შევადარებთ 90-იან წლებს, რა თქმა უნდა, შემცირებულია ამ პრობლემამ სათავე პრინციპში ამ 90-იან წლებში აიღო. მანამდე ასეთი ჩვენ მაგალითები ძალიან იშვიათი ქონდა, ამიტომ ამას ჩვენ ვერ ვარქმევთ ზოგადად ტრადიციად, ეს არის პრობლემა, ის 90-იან წლებში ყველას იტაცებდნენ. კი ბატონო. და დაიწყო იქიდან 90-იანებიდან. და ეხლა შედარებით შემცირებულია, თუ ჩვენ ვერ ვიგებთ იმას, რომ ეს მაინც ხდება. შემცირებულია, რა თქმა უნდა, კი შემცირებულია, ბევრად არის შემცირებული. აი მე გუშინ გახდით მარნეულში და სტატისტიკის მიხედვით რა 50%-ით იკლო ამ 50-ის შეიძლება მეტისაც იკლო, პროტესტიც ხშირია, ჩვენ ბევრი დიდი ხანია პროტესტებს ამას. მარტო ეს არ გამოიხატება ვიდეოებში რაღაცა მაგალითად მე თვითონ არც ერთ იმ ქორწილს არ ვესწრები, სადაც ერთ-ერთი მხარე მაინც თუ არის არასრულწლოვანი. აი, როდესაც მშობლები იღებენ ამაში მონაწილეობას გარკვეულწილად, როდესაც მშობლები აქორწინებენ თავის შვილს, ეხლა რა მაგალითიც მოვყევით, როდესაც 54 წლის მამაკაცი დააკავეს კახეთში, სწორედ თავისი არასრულწლოვანი შვილის იძულებით აქორწინების გამო. თქვენ როგორ გონიათ, რა ხდება მაშინ, თქვათ, მშობელი რითი არის დაინტერესებული ამ შემთხვევაში, მას არა აქვს უბრალოდ შესაბამისი განათლება მიღებული, რომ ეს არის არასრულწლოვანი და არ შეიძლება, თუ რა ხდება ამ დროს? ანუ ჩემი აზრით ყველაზე დიდი პრობლემა ამ ნაადრევი ქორწინებისა და მაგალითად გოგოების გატაცების, ძალგატაცების იმაზე არის გაუნათლებლობა. რა თქმა უნდა, განათლებული ის მშობელი ამას არ იზამს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ განათლებულ მშობელს უნდა რომ მისი შვილი ისწავლოს, ხომ მიიღოს უმაღლესი განათლება და კარგი მომავალი ჰქონდეს, მაგრამ გაუნათლებელი ადამიანი ამას ვერ იგებს, რომ მისი შვილი, მაგალითად ქალიშვილი ძალიან პატარა ჯერ ანუ ქორწილისთვის არ ამზადჯერ, არ იცის ვაფშე საერთოდ რას ნიშნავს ცხოვრება, რა არის დაოჯახება, რა არის შვილი და არც გაზრდილია და არც განვითარებულია თვითონ. და თვითონ ეს მშობელი იმიტომ არის გაუნათლებელი, რომ თვითონაც პატარა ასაკის იყო, როცა ანუ ჯაჭვური რეაქცია არის, ხო? და ამ ბევრი მიზეზი აქვს ამას, მაგალითად რეგიონებში ვინ ცხოვრობს, ხო? სოფელში, ახლა წარმოიდგინეთ, რომ სოფელში ცხოვრობთ, ანუ სკოლა არაა მაგალითად, ან თუ არის ძალიან ისეთ პირობებშია, რომ ცუდ პირობებშია და ეხლა რა ხდება, ახალგაზრდობა ხო იზრდება და თუ სკოლაში ისეთი, ანუ სწავლა განვითარება ხო არა სკოლაში მაგალითად და ახალგაზრდობას არ აქვს мотиваცია, სწავლის мотиваცია არ აქვს ახალგაზრდობას და რჩება ერთი არჩევანი, ხო? გათხოვება და ოჯახება, всё. სწავლა და მე გაგრძელება. мотиваცია რატო არა აქვს? ანუ სკოლებში უფრო მკაცრი ის უნდა იყოს, ჩემი აზრით. მოდი ჩვენ ამაზეც ვისაუბროთ და ვიმსჯელოთ ამ თემაზე, უბრალოდ სულ უფრო ხშირად ჩნდებიან სწორედ გოგონები, რომლებიც აპროტესტებენ და თავიანთ აზრს ხმამ ახლა გამოთქვამენ. ჩვენ გვახსოვს ჩალალა ამირჯანოვას ისტორია, მან ადრეული ქორწინების მანკიერ მხარეებზე ისაუბრა წლების წინ ერთ-ერთ ინტერვიუში და ეხლა მინდა რომ წაგიკითხოთ ეს ამონარიდი. ჩემს თემში სწორედ იმიტომ რომ გოგოები თხოვდებიან ან ინიშნებიან ბოლო ზარი მე-9 კლასში ირეკება. ჩემი პირველი კლასელი მე-9 კლასში გათხოვდა, არ უნდა და ტიროდა, მაგრამ მაინც დაარწმუნეს რომ ეს კარგი გამოსავალი იყო. ბოლოს სკოლა მხოლოდ 2 გოგომ დავამთავრეთ. გოგოები ძირითადად მშობლების გავლენის ქვეშ არიან, იმიტომ რომ მშობლები თვლიან, გოგოს რაც უფრო მალე ჩააბარებენ პატრონს, უფრო ააცილებენ ვითომ და საფრთხეს, თან მომავალს უხატავენ ფერად-ფერებში. ქმარს ექნება სიმდიდრე, დიდი სახლი, არ მოაკლდება არაფერი. მშობლებიც გვერდით დაუდგებიან და არასდროს არაფერი გაუჭირდებათ. არადა შვილის გათხოვება მშობლებისთვის უდიდესი ტვირთია. 15,000-ან მეტი დოლარის ოდენობის სესხს იღებენ ბანკიდან. რომ სიძის სახლი მოაწყონ და მერე მთელი ცხოვრება ეს ვალი უნდა იხადონ. ნამდვილად სიახლე იყო ჩემთვის აი თანხასთან დაკავშირებული ის რომ ესეც რაღაც გარკვეულ ტრადიციას ალბათ ვერ დავარქვევ, ალბათ რაღაც მახინჯი ტრადიციას უნდა აიღო ბანკის ვალი, მოაწყო სიძის სახლი, მაგრამ ეს არის გარკვეულწილად ჩვეულება. რამდენად ბევრი ცხოვრობს ჯერ კიდევ სწორედ აი ამ ტრადიციებით რეგიონში. ანუ ჯერ მინდა დავიწყო იმით, რომ ეს ნაადრევი ქორწინება, გოგოს ძალით მოტაცება ჩვენთან ტრადიცია არაა, ჩვენი ადათ-წესი არაა, ჩვენი ცხოვრების სტილი არაა. სამწუხარო დღევანდელ დღეს, მაგალითად საქართველოში აზერბაიჯანელი ჩვენი თემი ისე არის, როგორ გითხრათ, ისეთი პორტრეტია, რომ ჩვენთან ეს არის ჩვენი ტრადიცია და ჩვენი ადათ-ანა. მაგრამ რამ განაპირობა, რატომ დაიწყო ესეთი ტენდენცია?
მედიის გამო შეიძლება რომ უფრო მეტად აი მედიის გამო ხდება ეს ყველაფერი, მაგრამ შემიძლია გითხრათ რომ აი ნამდვილად ჩვენთან ძალიან ბევრი ოჯახია, ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც ამისი წინააღმდეგია, ნაადრევი ქორწინების გინდა იყოს. კახეთი არის კიდევ ერთ-ერთი მოწინავე რეგიონი, როდესაც ხდება 15%-ია მხოლოდ ადრეული ქორწინების და ოჯახური ძალადობის ქვემო ქართლში ყველაზე დიდი მაჩვენებელი თბილისშია. ეს არის საქართველოს მეტი ხალხი ცხოვრობს და შეიძლება ეს მთლიანობაში 15%-ია მხოლოდ ამ თემის პრობლემა ეს. ანუ თემთან არ დაკავშირებული ჩემი არა, რა თქმა უნდა, მარტო აქ არ არის ეს მთლიანად ქვეყანაში არის, უბრალოდ რაღაც დაყოფილი არის გარკვეულ რეგიონებთან, სად არის მეტი შედარებით და სად არის ნაკლები, თორემ მთლიანად ეს მთელი ქვეყნის პრობლემად რჩება, მათ შორის ახლა ბოლოს რაც ამოვიკითხეთ, კახეთი, სადაც ასევე საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი არის სწორედ ნაადრევი ქორწინების. მე მინდა კიდევ ერთი გოგონა გავიხსენოთ, ეს არის ჩინარა კოჯაევას ისტორია, რომელიც გათხოვებას ორჯერ გადაურჩა, ერთხელ 14 წლის ასაკში, მეორედ 18 წლის ასაკში. ჩინარაც არის ერთ-ერთი ის მაგალითი, რომელიც ამ ტრადიციას წინააღმდგა, ეგრეთ წოდებულ ტრადიციას და იბრძოლა საკუთარი უფლებებისთვის. ჩინარას მამამ გამოძიება დამნაშავეცნა და მას 1 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. მაშინ და მე მოსმენილი მაქვს ჩინარას ისტორია, როდესაც ის ყვებოდა, რომ მე მამა მირეკავდაო საპყრობილედანო და მეუბნებოდა, რომ მე ყველაფერი მოვინანიე, მე ზუსტად მივხვდი, რაც გავაკეთე და პატიებას მთხოვდაო და ისინი ალბათ ახლა ორივემ გაიგო თავისი შეცდომა. რა შეიძლება ჩვენ რომ ვურჩიოთ თქვათ მშობლებს, რომლებსაც გონიათ, შეიძლება მართლაც რომ გონიათ, რომ მათი შვილისთვის მე-9 კლასში თუ მე-10 კლასში გათხოვება საუკეთესო გამოსავალი არის. ალბათ ეს განპირობებული არის ფინანსური მდგომარეობით, გარემოცვით, არ ვიცი რა განაპირობებს. რა შეგვიძლია ჩვენ რომ ვურჩიოთ მათ მშობლებს, რატომ არ უნდა დააძალონ თავის შვილს, რომ ისინი დაქორწინდნენ? ანუ ვფიქრობ, რომ მშობლებს ჩვენ ვერ შევცვლით, ჩვენ უფრო ახალგაზრდებზე ვართ, ასე ვთქვათ. როცა ისინი გახდებიან მშობლები, იგივე არ გააკეთონ. დიახ, და უფრო ახალგაზრდების განათლებისკენ იმაშვებით, ანუ ვუხსნით, რომ განათლება აუცილებელია, უნდა მიიღო უმაღლესი განათლება. უფრო ახალგაზრდებზე ვართ ჩვენ. სკოლაში რამდენად ეუბნებიან ამ ყველაფერს? ეს ხომ ძალიან მნიშვნელოვანია. შეიძლება ვთქვათ, მშობელს არა აქვს იმისი სათანადო ცოდნა, რატომ არ უნდა მოიქცეს ესე, მაგრამ სკოლა ხო სწორედ ის დაწესებულებაა, სადაც ჩვენ მათემატიკის გარდა სწორედ ამას ვსწავლობთ, რომ ჩვენ როგორ უნდა მივიღოთ მონაწილეობა აქტიურ ცხოვრებაში და რატომ არ უნდა დავუკავშიროთ ადრეულ ქორწინებას ჩვენი მომავალი. დიახ, სკოლაზე დამოკიდებულია. მე მაგალითად ვსწავლობდი ძალიან კარგ სკოლაში და იქაც მეუბნებოდნენ, მაგრამ უფრო მეტად აი მაგალითად ამ განათლებაზე მელაპარაკებოდა სულ მამაჩემი. მამაჩემთან ვართ როგორც მეგობრები და ყოველთვის აი 7-8 წლიდან სულ მაგას მეუბნებოდა, რომ უნდა მიიღო განათლება. აუცილებელია. აი გოგოსთვის უფრო აუცილებელია ვიდრე ბიჭისთვის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მთავარი რა არის, სკოლა თუ მშობელი, ვისგან უნდა მიიღოს? ორივე მთავარია ალბათ. ყველაზე მნიშვნელოვანი და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ინფორმაცია. რა თქმა უნდა, ამას განცალკევებით ვერ გამვიხილავთ, ორივე ფაქტორია, სკოლაც და მშობელიც. სემამ გამოთქვა, რომ ბავშვებზე უნდა გქონდეს ორიენტაცია, რადგან მათ შეუძლიათ თუ ექნებათ ის თუ დაინახავენ პერსპექტივას სწავლის, თუ ეცოდინებას რომ ეცოდინებათ სახელმწიფო ენა, შემდეგ გააღზევენ უმაღლესში და შემდეგ სადღაც დასაქმდებიან, მაშინ მათ შეძლებენ რომ შეეწინააღმდეგონ მშობლებს, მაგრამ როცა ხედავენ რომ ისწავლის, კაი დაამთავრა სკოლა, 12 კლასს ჩააბარა, მაგრამ რომ დაამთავრებს, ისევ მოვა, ისევ გათხოვდება და დარჩება სახლში. აი ამ პერსპექტივას თუ ნახავს, რომ წარმატება შეუძლია, თუნდაც სხვების მაგალითზე. ჩვენ უკვე ეს მაგალითები ბევრი არის ჩვენ საზოგადოებაში. თქვენი მოძრაობა ეს სალამი, რომელმაც მოიცვა სოციალური ქსელი. კონკრეტული მიზანი რა არის, რომ თქვათ ინფორმაცია მიაწოდოთ სწორედ ესეთ ახალგაზრდებს, რომ მათ არ გადადგან ეს ნაბიჯი? კი ბატონო, ერთ-ერთი არის ეს არის პლატფორმა სამოქალაქო ინიციატივა სალამ. ჩვენთან ზოგადად საზოგადოებაში ინდივიდები ინდივიდუალურად ყველანი ბევრ პრობლემებზე გამოვთქვამდით ჩვენს შეხედულებებს. ეს იქნებოდა ადრეული ქორწინება, ეს იქნებოდა გენდერული ძალადობა თუ სხვა სოციალური პრობლემები. სადიკოვის кейსი კი გახდა ჩვენი ერთად ის რომ ერთად მოგვეკრიბა და კონსოლიდირებულად გამოგვეთქვა ჩვენი აზრი ამის შესახებ. ამას ბევრი მიზანი აქვს, ეს არის ერთი აზერბაიჯანული თემისთვის უნდა დავანახოთ, რომ ეს პრობლემა რაც არის საზოგადოებაში არ არის ჩვენი ტრადიცია. ასევე დომინანტ კულტურასაც უნდა დავანახოთ, რომ დავამსხვრევს სტერეოტიპები თითქოს
ეს ყველაფერი ხდება აზერბაიჯანულში და აქ არის რაღაც ტრადიციები, ბნელი მხარე. ამიტომ ჩვენ მუშაობთ რომ ეს სტერეოტიპები დაიმსხვრეს ზოგადად. დაიმსხვრა როგორ გონიათ? აი მას შემდეგ რაც თქვენ გაერთიანდით, როდესაც ფაქტობრივად გაიყო ჰამიდის გარშემო აზრი, ხო? ანუ ერთი ნაწილი, რომელმაც გამოთქვა მხარდაჭერა მისი და მეორე ნაწილი, რომელიც აბულინგებდა, რომელიც ავიწროვებდა და შეურაცხყოფდა, ხო? აი თქვენ როგორ დააკვირდით, თქვენი დაკვირვებით? აი იყვნენ ისეთებიც, ვინც გადმოვიდნენ, რომლებმაც ამ შემთხვევას სხვა თვალით შეხედეს და დაფიქრდნენ მინიმუმ. თვითონ აი გეტყვით, თვითონ ის ვინც აბულინგებდა და ამოფარებული იყო თითქოს ტრადიციებს და იმ ტრადიციების სახელით ზეწოლას ახდენდა, სადიყობს იმათი აზრი არ ვიცი, მაგრამ ზოგადად სოციოლოგიურად ასია, ანუ არის ნეიტრალური ხალხი, რომელიც სასწორის პინაზე დგას, თუ ერთი მხარე აიწონს, იქით დადგება. ამ შემთხვევაში ჩვენმა ამ აქციამ იმ ნეიტრალურ ხალხს დაანახა, რომ ეს ჩვენ ვართ სწორ მხარეს. ჩვენ ვცდილობთ რომ პოზიტიური ცვლილები შევიტანოთ და ამიტომ გადმოვიდა აქეთ მხარეს. ასეთი აქციები ვფიქრობ რომ ზოგადად კი რა თქმა უნდა გავლენას მოახდენს იმ აზროვნებაზე, რომელიც ჩვენ ასე თუნდაც სკოლის მოსწავლე რომელმაც იცის რომ მას დამცველი ყავს და ეს დამცველი მისი მასწავლებელია ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ პირველ დღეს ჩავედით სადიკოვის ოჯახში, სანამ ეს ვიდეო რაღაცა ვრცელდებოდა, იმ დღეებში ძალიან დათრგუნული იყო სადიკოვი და შემდეგ ამ მხარდამჭერის მეგრე უკვე დგას დაუბრუნდა. ამგვარი რამხელა იმედი მეცემოდა, როცა დაგინახავდათ რომ ამხელა მხარდაჭერა მიიღო. მოდით რეკლამას დავუდგოთ. რეკლამაზე გავიდეთ, ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს, ჩვენი სტუმრები ჩვენთან რჩებიან და რეკლამის შემდეგ შემოგვიერთდება სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენელი, ასე რომ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. იმედის დღე პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას და საუბრობ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, როგორიც არის ნაადრევი ქორწინება. თიკო, განვაგრძოთ ჩვენ კიდევ ერთ ვაგრძელებთ არასრულწლოვანთა ქორწინებაზე საუბარს. ჰამიდ სადიკოვის მხარდაჭერა სახალხო დამცველმაც განაცხადა, მან თავის გვერდზე გამოაქვეყნა შემდეგი სახის განცხადება. მინდა ჩემი მხარდაჭერა გამოუცხადო ჰამიდს, რომელმაც საჯაროდ გააპროტესტა მოტაცებისა და იძულებითი ქორწინების მცდელობა თემში. ნაადრევი და იძულებითი ქორწინების გამოვლენასა და პრევენციაში განსაკუთრებული როლი აქვს სკოლის პედაგოგებს, რომლებიც პირველები იგებენ წყვეტს თუ არა მოსწავლეს სკოლაში სიარულს და არის თუ არა ამის მიზეზი ნიშნობა თუ ქორწინება. ამიტომ აუცილებელია განსაკუთრებულად გავამხნევოთ და გვერდში დავუდგეთ ყველა პედაგოგს, რომელიც თემის პროტესტისა და წინააღმდეგობის მიუხედავად მოტაცებისა და ნაადრევი თუ იძულებითი ქორწინების პრობლემებს ააშკარავებს. ნამდვილად ძალიან სამაგალითო იყო ის, რაც ჰამიდმა გააკეთა, ეს ჩვენ არაერთხელ აღნიშნეთ, ჩვენ კი ახლა შემოგვერთა სახალხო დამცველის წარმომადგენელი ნინო იაკობიძე. სახალხო დამცველის ანგარიში ყოველწლიურად ხდება სწორედ ნაადრევი ქორწინება. რა მდგომარეობა არის ბოლოდან დავიწყოთ? არის თუ არა რეალურად გამოსწორებული ამ ხრივ მდგომარეობა, თუ თქვათ არ შეიმჩნევა ცვლილებები? მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ საკითხით დაინტერესებისთვის და მოწვევისთვის. მინდა აღვნიშნო, რომ საკმაოდ დიდია მასწავლებლების როლი ადრეულ ასაკში ქორწინების პრევენციის და გამოვლენის მიმართულებით და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ყველა იმ პედაგოგის მხარდაჭერა, რომელიც ამ პრობლემის წინააღმდეგ იბრძვის. როლი დიდია, მაგრამ რეალურად თუ არიან პედაგოგები ჰამიდის მსგავსი, რომლებიც მართლა ამჟღავნებენ ასეთ ამბავს. სამწუხაროდ სახალხო დამცველის აპარატის შესწავლის შედეგების მიხედვით პირიქით სკოლა ხშირ შემთხვევაში მალავს ადრეულ ასაკში ქორწინების ფაქტებს და არ ატყობინებს. პირველ რიგში, იმიტომ რომ ალბათ სკოლასაც არ აქვს გააზრებული ბოლომდე მათი პასუხისმგებლობა, ბოლომდე არ ესმით პრობლემა და ხშირ შემთხვევაში აგრესია სწორედ სკოლის მიმართ არის ხოლმე და აქედან გამომდინარე შესაძლებელია პედაგოგები და სკოლის ხელმძღვანელობა თავს იკავებდეს ხოლმე ადრეულ ასაკში ქორწინების ფაქტების შესახებ შეტყობინებისგან. თუმცა რეალურად შეუძლია თუ არა სკოლას აღკვეთოს ადრეული კი, რა თქმა უნდა შეუძლია. პირველ რიგში ეს არის ზოგადად ადმინისტრაციული სამართალდარღვევა, როცა სკოლა მალავს ფაქტს და ამის შესახებ არ ატყობინებს სათანადო უწყებებს და სათანადო უწყებაში გულისხმობს შინაგან საქმეთა სამინისტროს და სოციალურ სამსახურს, რომელსაც აქვს პასუხისმგებლობა, რომ შეისწავლონ ადრეულ ასაკში ქორწინების შემთხვევები. სკოლას ძალიან დიდი როლი აქვს პრევენციის მიმართულებით, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადრეული ქორწინების ზიანის შესახებ არასრულწლოვნებს მიეწოდებოდათ ინფორმაცია სწორედ სკოლიდან. ხშირად სწორედ ადრეულ ასაკში ქორწინების გამომწვევი მიზეზი არის ეს ინფორმაციის ნაკლებობა. არის არასრულწლოვნებს აქვთ ინფორმაცია ამ ზიანის შესახებ, რომელსაც ადრეულ ასაკში ქორწინება იწვევს და ხშირ შემთხვევაში არც
მათ მშობლებს. მოდით მე მინდა ამოვიკითხო 2018 წლის ანგარიშის ის ამონარიდი, რაც სახალხო დამცველმა გააკეთა, რომ მშობლად 2018 წელს მშობლად დარეგისტრირდა 715 არასრულწლოვანი დედა და 23 არასრულწლოვანი მამა. 2018 წელს ადრეულ ასაკში ქორწინების სულ 115 შემთხვევა შეისწავლეს უწყებებმა. მაშინ, როდესაც ადრეულ ასაკში ქორწინების მიზეზით სკოლა გაცილებით მეტმა პირმა მიატოვა. სისხლის სამართლის კოდექსის 150 პრიმა მოხლით, რომელიც ქორწინების იძულებას გულისხმობს, გამოძიება მოჰყვა 16 შემთხვევას, ხოლო 5 შემთხვევაში სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყო. ეს ნამდვილად არ ასახავს იმ რეალობას, რაც ნამდვილად ხდება ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ თუ ვთქვათ 715 არასრულწლოვანი მშობელი დარეგისტრირდა კონკრეტულ წელს. დარეგისტრირების მიღმაც შეიძლება რა. დარეგისტრირების მიღმაც ალბათ გასამაგებული მაინც უნდა ვიგულისხმოთ ეს სტატისტიკა. არ გააჩინა, მაგრამ დაოჯახდა და რამდენი შეიძლება. ამასთან დაკავშირებით მინდა აღვნიშნო, რომ ზოგადად შემცირებულია ტენდენცია თუ 2017 წელზე ვისაუბრებთ, არასრულწლოვანი მშობლის რეგისტრირებული მაჩვენებელი 2018 წელს შემცირებულია, რაც დადებით ტენდენციად შეგვიძლია აღვნიშნოთ. თუმცა ადრეულ ასაკში ქორწინების ზუსტი შემთხვევების რიცხვი ჩვენ არ ვიცით. იქედან გამომდინარე, რომ ეს შემთხვევები არ რეგისტრირდება და ზუსტი სტატისტიკაც არ წარმოებს. მიახლოებით შეგვიძლია პრობლემის მასშტაბებზე ზუსტად აი ამ მონაცემებიდან ვიმშველთ, ანუ რამდენი მშობელი დარეგისტრირდა, რამდენი არასრულწლოვანი მშობელი დარეგისტრირდა. თქვენ აღნიშნეთ, რომ იკლო და რეალურად რა კეთდება დღეს ქვეყანაში პრევენციის მიზნით? პრევენციის მიზნით სახალხო დამცველი აქტიურად მუშაობს, ჩვენ საინფორმაციო შეხვედრებს მართავთ. იმედის და ამ ჯგუფის აქტიურობა შეიძლება იყოს? ყველაზე აქტიური არის ამ ტიპის ორგანიზაციები, მედიის აქტიურობას, აგიტაციის სკოლაში თუ აი რა მუშაობს ყველაზე მეტად? ყველაზე მეტად მუშაობს ნებისმიერი აქტივობა, რომელიც მიმართულია მოსახლეობის ცნობიერების ამაღლებისკენ, შეიძლება ვიცხოთ, რომ ნელ-ნელა იცვლება, კი რა თქმა უნდა. ეხლა შინაგან საქმეთა სამინისტროს ჰქონდა ასევე 13 დღიანი კამპანია ადრეულ ასაკში ქორწინების წინააღმდეგ, ხდებოდნენ არასრულწლოვნებს სკოლაში და აწვდიდნენ ინფორმაციას ადრეულ ასაკში ქორწინების პრობლემის თაობაზე და ამ პროცესში ჩართული იყო როგორც სოციალური სამსახური, ასევე ფსიქოლოგი და ასე სახალხო დამცველის აპარატიც. ჩვენ სტუმრებს ვკითხეთ, რომ სკოლას რამდენად აქვს მნიშვნელობა, სკოლის როლი რამხელა არის ამ შემთხვევაში. თქვენ როგორ გონიათ, მთავარი როლი ამ შემთხვევაში, როდესაც არასრულწლოვანი არ უნდა დაქორწინდეს, ეკისრება სკოლას? კი, რა თქმა უნდა, სკოლიდან უნდა გაიგოს ეს ინფორმაცია. რა თქმა უნდა, ორივე მნიშვნელოვანია და ესე ვერ გამოვყოფთ, რომ ამ შემთხვევაში აუცილებლად მხოლოდ მშობელმა უნდა მიაწოდოს ამ მხოლოდ სკოლამ, ორივე ჩართული უნდა იყოს და ორივე უნდა მიაწოდოს ბავშვის ინფორმაცია. მშობელი შეიძლება გარიგდეს და მშობელმა დააქორწინოს, ამიტომ არის მნიშვნელოვანი, კი, როდესაც არასრულწლოვანის უფლებები ირღვევა ოჯახში, ასეთ შემთხვევაში სკოლის როლია ძალიან დიდი და აუცილებლად უნდა ჩაერთოს სოციალური სამსახური. უნდა ჩააყენოს სპეციალური სამსახურები, იმიტომ რომ დავასრულებ და მე პასუხად. ხშირ შემთხვევაში არსებობს ესეთი მანკიერი ტრადიცია, რომ თუ ვიღაცას უნდა რომ მოიტაცოს გოგონა, 5000 ლარს აგროვებს, იმიტომ რომ იცის რომ ჯარიმა არსებობს. მე ოჯახი იმ გოგოს უკან აღარ აბრუნებს, გარიგებულიც რო არ იყოს ასეთ შემთხვევაში და 5000 ლარად ეს გოგო რჩება ოჯახში გაუბედურებული და ორ კვირაში თუ სამ დღეში თვითონ ამბობს რომ არა სიყვარულით გავყევიო აცრემლებული შემშრალი თვალები. სკოლა ხშირ შემთხვევაში როგორ იგებს ხო ადრეულ ასაკში ქორწინების შესახებ არასრულწლოვანი წყვეტს განათლების მიღება. სკოლამ პირველ რიგში იცის, რომ არასრულწლოვანი ადრეულ ასაკში დაქორწინდა. აქედან გამომდინარე, მთავრობის დადგენილების მიხედვით, რომელიც ეხება ბავშვთა დაცვის მიმართვიანობას, სკოლას აქვს ვალდებულება, რომ შეატყობინოს სოციალურ სამსახურს და პოლიციას ადრეულ ასაკში ქორწინების შესახებ. რამდენად თანამშრომლობს სკოლა გამოძიებასთან? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს მაგალითები ჩვენ გვაქვს, როდესაც სკოლა მიაწოდა ინფორმაცია გამოძიებას, რომ მიატოვა სკოლას. თუ ნაკლებად თანამშრომლობს, მაგრამ მონაცემები არის საშინელი, ხო? აი რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ სკოლას კონდეს მეტი პასუხისმგებლობის უნარი? მანდატური ხარ უნდა ჩაერთოს. მანდატური სამსახური ჩართულია ამ პროცესში, თუმცა ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზედამხედველობა გაიწეს, იმიტომ რომ კანონმდებლობით ეს ვალდებულებები სკოლას აქვს. პრობლემა არის პრაქტიკაში, როდესაც სკოლა არ ატყობინებს ხო ამ შემთხვევებში შესახებ. უნდა გამკაცრდეს კონტროლი და რადგან
ადმინისტრაციული სამართალდარღვევა რეალურად ეს მუხლი პრაქტიკაში არ მუშაობს. არც ერთ შემთხვევაში არ ყოფილა, როდესაც სკოლის პასუხისმგებლობა დაიკისრა იმის გამო, რომ მან დადგეს და ჩვენი რეკომენდაცია სწორედ ეს არის, რომ გამკაცრდეს ამ მიმართულებით მიდგომა და ზედამხედველობა სკოლაზე. ცით აი ამ შემთხვევაში ვთქვათ, რა უფრო ხშირი არის, როდესაც იტაცებენ არასრულწლოვანს თუ როდესაც ოჯახი აქორწინებს მას. აი როგორ გონიათ, უფრო მეტი შემთხვევები სად გვაქვს? ჩემი დაკვირვებით უმეტეს შემთხვევა ნებაყოფლობით არის გადაცემით და მშობლის ასე ვთქვათ უფრო სწორად მშობლის გადაწყვეტილებით არასრულწლოვანს კი ნებაყოფლობით კი არა მშობლის გადაწყვეტილებით უფრო მეტია ანუ ჩემი დაკვირვება ეს არის ამ შემთხვევაში მშობელი როდესაც იღებს გადაწყვეტილებას ვთქვათ სკოლას რა შემაფერხებელი ფაქტორი აქვს სკოლა რას ეტყვის რომ დედა შენს არ დაუჯერო და არ დაქორწინდე თქვათ აი ამ დროს რა უნდა ვქნათ სკოლამ უნდა შეატყობინოს სამართალდამცავ ორგანოებს რომ იძულებით ხდება მის ოჯახში აი როგორ უნდა მოხდეს ეს კოორდინირება რომ ჩვენი მიზანი რა არის რომ დავიცვათ არასრულწლოვანი ქორწინებისგან იმ ასაკში როდესაც აკრძალული არის ჩვენი კანონმდებლობით უმეტეს შემთხვევაში ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც არასრულწლოვანის ქორწინების ინიციატორი არის მისი მშობელი. ბუნებრივია სკოლას იმის გამო, რომ მშობელი თანახმა არ უნდა შეიკავოს თავის შეტყობინებისგან, სკოლას ეს ვალდებულება აქვს ყველა შემთხვევაში. არ აქვს მნიშვნელობა არასრულწლოვანი ნებით დაქორწინდა, იძულებით დააქორწინოს თუ მოიტაცეს, ამ შემთხვევაში ყველა ასეთ შემთხვევაზე სკოლამ უნდა მიმართოს, ანუ ფორმალობა უნდა აუცილებლად მიმართოს პირველი სიგნალი რომ რაღაც ისე არ არის, რომ თქვათ არასრულწლოვანს ათხოვებენ ნაადრევად იძულებით. არის ის, რომ მან შეწყვიტა სასწავლო პროცესი. სკოლა თქვათ ამოწმებს ამას, ეხლა მიდის ყველა იმ არასრულწლოვანთან და არ ყვეს რა იყო რეალურად ამის მიზეზი. უნდა გაარკვიოს აუცილებლად. კი, აუცილებლად უნდა გაარკვიოს ეს საკითხი სკოლამ და თუ გამოვლინდება, რომ ადრეულ ასაკში ქორწინების შემთხვევა აუცილებლად განახორციელოს მიმართვა. სკოლის გარდა საზოგადოება არის, ხო, მეზობელი არის, რომელიც გაიგებს, რომ თავისი მეზობელი 14 წლის ასაკში დაქორწინდა. ესეც ხო ჩვენი პასუხისმგებლობაც ხომ არის, რომ რაღაცა განგაშის არის. შესაძლოა ის მეზობელიც ასე ფიქრობდეს და ანალოგიურად თქვათ ათხოვებდეს საკუთარ შვილს, ესეც არის. ეს შესაძლებელია, მაგრამ მე კიდევ ერთი დეტალი მინდა განვიხილო. ჰამიდმა ჩათვალა, რომ ეს არ იყო, სწორი არ იყო კანონიერი და მან თავის Facebook გვერდზე გაავრცელა განცხადება, იფიქრა, რომ ესე იქნებოდა კარგი, რომ გაასაჯაროებებდა ამ ფაქტს, რეაგირება მომხდარიყო. შემდეგ რაც მოხდა, უკვე ჩვენ ყველამ ვნახეთ. ეს ხომ არ არის ერთის მხრივ დამაბრკოლებელი, როდესაც თქვათ ქუჩაში ფაქტიურად სასამართლოს უწყობენ ადამიანს, როდესაც ის ილაშქრებს ამ შემთხვევაში ადრეული ქორწინების წინააღმდეგ. ამ შემთხვევაში სამართალდამცველებს ხომ უნდა ჰქონდეთ თავისი ადგილი და მათ უნდა აღკვეთონ ის, რაც თქვათ ამ მოვლენებს მოყვა. კი. დამაბრკოლებელია ნამდვილად და ხშირად სწორედ ამ მოსალოდნელი საფრთხების გამო იკავებენ ხოლმე თავს მოქალაქეებს, რომ შეატყობინონ. მათ შორის მასწავლებელი, ხო, ნახეთ ჰამიდის შემთხვევაში როგორ იყო. აი, რო არ გამოჩენილიყო სალამი, როგორ იქნებოდა ჰამიდი დაცული? პირველ რიგში ხო ძალიან მნიშვნელოვანია რომ საზოგადოების მხრიდან მას მხარდაჭერა აქვს, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროს ასევე ევალება რეაგირება განახორციელოს მის მიმართ ნებისმიერი სახის იძულების, მუქარის თუ სხვა დანაშაულებრივ ფაქტებზე. ანუ შინაგან საქმეთა სამინისტროს მოცემულ შემთხვევაში შეუძლია დაიწყოს გამოძიება და გამოვლინოს პასუხისმგებელი პირები. ჩვენ ნახეთ შედეგები, რომ 150 პრიმა მოხდით გამოძიება მოყვა მხოლოდ 16 შემთხვევას, როდესაც 715 არასრულწლოვანი მშობელი ყავს და აქედან 16 შემთხვევა არის გამოძიებული. ეს ფაქტიურად არის, რომ 700 შემთხვევაზე საერთოდ რეაგირება არ მომხდარა. და კიდევ უფრო დაბალია ის იმ შემთხვევების რიცხვი, როდესაც სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის საკითხი დადგა. ერთია რომ გამოძიება ხუთი შემთხვევა არის ესეთი. ზოგადად ძალიან ჭირს იდენტიფიცირება ამ პრობლემის, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში არასრულწლოვანებსაც უჭირს თანამშრომლობა შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, მოწმეების ნაკლებად, ესე ვთქვათ, თანამშრომლობენ ხოლმე გამოძიებასთან და სწორედ ამიტომ დგას პრობლემა, რომ ნაკლებია იმ შემთხვევების რიცხვი, რომელიც სამართალდამცავ უწყებამდე მიდის და შედეგი დგება. აქედან გამომდინარეა მნიშვნელოვანი ცნობიერების ამაღლება და პირველ რიგში არასრულწლოვანის გაძლიერება, იმიტომ რომ როდესაც არასრულწლოვანი პირველ ნაბიჯებს გავს და მიმართავს სამართალდამცავ უწყებას და ძალიან შეშინებულია ამ ყველაფრით, იმიტომ რომ პრაქტიკულად გვერდში მდგომი მას არავინ არ რჩება, მნიშვნელოვანია რომ სოციალური
მუშაკი აუცილებლად ჩართული იყოს ამ პროცესში, ფსიქოლოგი ჩართული იყოს და ესე ვთქვათ, ამ სამართალწარმოების პროცესში მან მხარდაჭერა იგრძნოს სახელმწიფოსგან. იმიტომ რომ არ შეიძლება სრული პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში მსხვერპლს დააკისრო, იმიტომ რომ ყველას არ აქვს ერთნაირად მებრძოლი ბუნება და ფსიქოლოგი. მაგალითი, როდესაც არასრულწლოვანს მიუმართავს სამართალდამცველი ორგანოებისთვის და რეაგირება, ვთქვათ, არ მოყოლია და მან ფარხმალი დაყარა, იმიტომ რომ ჩვენ ვთქვათ, ვნახეთ, რომ ძალიან ჭირს ამ საზოგადოებაში ისეთი ნაბიჯის გადადგმა, როდესაც მხარდაჭერის ნაცვლად შენ ხდება ის, რაც ხდება და რაც ჩვენ უკვე ვნახეთ. კი, უამრავია, მხოლოდ დადებითი შედეგი ჩინარას მაგალითზე ვახსოვს, მაგრამ არის უამრავი მაგალითი, როცა არასრულწლოვანი იქნება თუ ზოგადად ოჯახში ძალადობის მსხვერპლი, როცა მიმართავს პოლიციას, არ ხვდება იქიდან ისეთი მყისიერი თანადგომა, როგორც საჭიროა. როგორც სჭირდება, მას იმ მომენტში და ეს დისციპლინაა, როგორ გონია. ეს უმეტესად რეგიონებში შესახება, რეგიონში პოლიცია იცნობს ოჯახის წევრს და მიდის ამ მსხვერპლს, ადრეული ქორწინის მსხვერპლს თუ ოჯახური ძალადობის ურჩევს, თითქოს და ურჩევს რაღაც კეთილი განწყობით თითქოს რომ მოდი შეურიგდი ეს მოსული საქმეა ხალხური მოლაპარაკებების სკოლაში საბარი არის კრიმინალსა და სამართალდამცველს შორის, მაგრამ გარიგება ხდება იმის სასარგებლოდ, რომ მოდი არ გვინდა გახმაურება, დათმი და შენ დარჩი, კარგი ბავშვები გეყოლება, ჩვენ და ესე მაგაზე გამახვილა ზუსტად ჰამიდმას თავის სტატუსში პოლიციას არ შეეხო, მაგრამ ამ შემთხვევაში შეეხო უხუცესებს, რომ უხუცესები მოვლენ და ეხლა იტყვიან მოდი შერიგდით. და შემთხვევები არის, რომ პოლიციამდე მიდის, პოლიცია თვითონ ამბობს, რომ მოდი, ხალბატონო, მიდი შეურიგდი შენ ქმარს, შენს ოჯახს, რომ არ დაგიგდო. ყველაზე ადვილი გამოსავალი არის. უბედურებას უხატავს, რომ თქვენ შენ ეხლა რომ ამას გაასაჯაროებ, შემდეგ შენ ასეთ სახით დაგერქმება, შენ ქმარს უჩივლე, შენ მშობელს უჩივლე და პირიქით პოლიციაში და სხვაგანაც ხდება ასეთი ის, რომ გარემოების მსხვერპლი აღმოჩნდება. ხავს მეგობრები, რომლებიც არასრულწლოვან ასაკში დაქორწინდნენ. არავის იცნობს ასეთს? ვიცნობ რა თქმა უნდა, მაგრამ უმეტესობა თავისი იმით ნებით დიახ დაქორწინდა. არა მშობლების ძალდატანებით და არც მოტაცებით, თავისი ნებით დაქორწინდა არასრულწლოვან ასაკში. და რა გახდა თქვათ ამის მიზეზი? საიდან შეიძლება მოუვიდეს თქვათ ხო ადამიანს აზრად, რომ 14 წლის ასაკში შეიძლება რომ დაქორწინდა? ანუ ჩემი აზრით იმ გოგოებს არ აქვს რაღაცის мотиваცია, მაგალითად მომავლის мотиваცია, ან კარიერის мотиваცია, ან არასრულწლოვან ასაკში უნდა გქონდეს თქვათ კარიერის. მაგალითად საზღვარგარეთ სწავლაზე ვოცნებობ მე 7 კლასში როცა ვიყავ, ვოცნებობდი რომ საზღვარგარეთ უნდა წავიდე და იქ უნდა მიიღო უმაღლესი განათლება. იმიტომ რომ ჩემი მშობელიც ანუ იმ დროიდან უკვე ანუ იმას მეუბნებოდა რომ შენ უნდა მიიღო განათლება და იმ ასაკიდან უკვე ანუ ამიხსნა რომ რაღაცის мотиваცია უნდა გქონდეს შენ. აი მომავლისთვის და იმ გოგოებს რომლებიც თავისი ნებით რომ ის დაუჯახება რომ უნდათ იმათ არა მომავალს ვერ ხედავენ. ხო, მომავალს ვერ ხედავენ და ისინი ფიქრობენ რომ დაუჯახება უფრო საინტერესო იქნება იმ ასაკში ვიდრე მაგალითად განათლების მიღება. რა შეიძლება ჩვენ რომ ვუთხრათ არასრულწლოვნებს თქვათ აქედან, რა შეიძლება რომ გავაკეთოთ თქვენ როგორ გონიათ, რომ მათ პირველ რიგში არ გადადგან ეს ნაბიჯი? ანუ რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი ამისთვის, როგორ ფიქრობ? რა თქმა უნდა, განათლება პირველ რიგში ყველაფრის საფუძველი. თუ არ არის განათლება, თუ სკოლა არ აწვდის ამ ინფორმაციას, აი ჩვენ თქვათ გვერდზე არა სკოლის მასწავლებლებმა და არა თქვათ მშობლებმა გვერდზე მდგომა ადამიანებმა როგორ შეიძლება მაგალითების სახით რომ წარმატებული კი აი ჩვენ სალამი მაღას ვიზამთ აუცილებლად ერთ-ერთი ჩვენ საქმე იქნება. წარმატებული ქალბატონები მას შეიძლება რომ შევახოდოთ ტრენინგი ჩაუტარო რომ აი შესაძლებელია რომ უკიდურეს პირობებშიც კი მიიღონ სწავლა და შემდეგ გააგრძელონ თავიანთი კარიერა სხვადასხვა სახით და არა რომ მივიდნენ დაოჯახდნენ და შემდეგ ბავშვს აყდონ. ანუ ჩვენ შეგვიძლია მაგალითი ვანახოთ. ამის მაგალითი არის. ერთ-ერთი გზა არის უკეთ კი რა თქმა უნდა. არ არის ხო. იმ ასაკში მაგას სახში ოჯახში ახლობლები ეს ცნობილი ხო არის როდის თხოვდების მაგალითით რომ აი ფერად უხატებენ ამ ოჯახს რომ ძალიან აქტუალურია. არა, რა თქმა უნდა, მაგრამ სხვა ასაკში დრო აქვს ხო? ცხოვრება, ანუ არ იციან რა არის, ხო, უნდა გაიზარდო, ხო, უნდა განვითარდე. ჯერ აი 15 წლის ასაკში გოგომ ხო არ იცის რა არის შვილის გაჩენა, ხო? ხო არ იცის რა არის ქმარი, ხო, თვითონ ჯერ თავის თავს ვერ იცნობს, ხო, ვინ არის და რა არის და რა უნდა ქნას.
ამიტომაც ჩვენი აზრით ყველაზე დიდი პრობლემა ამ ნაადრევი ქორწინებისა არის გაუნათლებლობა. აი როგორც დავით გურამიშვილი კიდე მე-18 საუკუნეში დავითიანში წერდა, რომ თუ კაც ცოდნა არ აქვს, დასტანჯავს წუთის სოფელი, ხო? ეგრე, ანუ განათლება ყველაზე დიდი სიმდიდრეა. დიდია, სიმდიდრეა. ნინო, რა მუშაობს ყველაზე მეტად, მაინც რო ვთქვათ, არასოწონების შემთხვევაში? დავამატებ უბრალოდ აძრეულ ასაკში ქორწინების გამომწვევ მიზეზებს. გენდერული უთანასწორობა არის ერთ-ერთი მიზეზი, იქიდან გამომდინარე, რომ ხშირად გოგოები მოზარდობის ასაკში საპირისპირო სქესის მიმართ ინტერესის გამო იკიცხებიან და ქორწინება მათ შემთხვევაში ურთიერთობის ლეგალიზების საშუალებას წარმოადგენს და აქედან გამომდინარე ხშირად იღებენ დაქორწინების გადაწყვეტილებას, აღზრდის მკაცრი სტილი, პრინციპში ოჯახში ძალადობა, იმიტომ რომ ხშირად უზღუდავენ თავისუფლებას სწორედ ამ ინტერესის გამო, ან საპირისპირო სქესის მიმართ და აქედან გამომდინარე თავისუფლების მოპოვების საშუალება დაიხმარება ხოლმე ქორწინებას. და სინამდვილეში შემდგომ უკვე მძიმე პრობლემის წინაშე დგებიან ხოლმე. თავისუფლება კი არაა ეგრე. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო სტუმრობისთვის, იმ ხარდაჭერისთვის და იმ ინფორმაციის მოწოდებისთვის, რაც ჩვენთვის ნამდვილად არ იქნებოდა ეს ადვილად ხელმისაწვდომი, რომ არა თქვენი მოძრაობა, რომ არა ეს საუკეთესო ადამიანი, ვინც გაილაშქრა ამ უსამართლობის წინააღმდეგ და პირველ რიგში დაიცვა ის გოგონა, რომელსაც არ სურდა, რომ დაქორწინებულიყო. მე იმედი მაქვს, რომ სტატისტიკა შეიცვლება და უფრო მეტი ადამიანი მიეცემა პასუხისგებაში, ვინც უშუალოდ ჩასდის კრიმინალს და იტაცებს ადამიანს. ეს არის ჩვეულებრივი მოტაცება და ცოლად მოყვანის მიზნით თუ ორმოში და დამწყდების მიზნით ამაში უკვე ნამდვილად აღარ არსებობს ხალხობა. მადლობთ თქვენ. მადლობა თქვენ და მადლობა სალამს. რამდენიმე თვის წინ მქონდა ამ თემაზე გადაცემა ერთ-ერთმა რესპონდენტმა თქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თუ სპექტაკლი დაიდგმება და ყველა სოფელში ითამაშებენ და ჩვენი მშობლები ნახავენ ჩვენ მერე რა მდგომარეობაში გვიწევს ცხოვრებაო და აი ხა ძალიან საინტერესო თეატრალურმა ჯგუფმა გადაწყვიტა რომ გაკეთეს სპექტაკლი, რომელიც ყველა სოფელში ჩავა. არა მარტო აზერბაიჯანულ თემში, ზოგადად კახეთში, სამეგრელოში ყველგან და ისაუბრებენ ამ პრობლემაზე ხმამაღლა.